ეთერშია საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა ინფო-დაიჯესტი, რომელსაც მე ჟურნალისტი ნანა ხობალია გაუძღობი. კონფლიქტის ზონაში გასულ კვირას მორიგი 6 ბლინის შეხვედრა გაიმართა, სადაც ქართულმა მხარემ ბოლო დროს რეგიონში გართულებულ კრიმინოგენურ ვითარებაზე ისაუბრა. კონკრეტული შედეგებითა და პასუხები დატოტვილი არც ეს შეხვედრა ყოფილა. საპარლამენტო არჩევნების მეორე ტური და მოლაპარაკების დეტალები ნახებოდა ნალატარიას სიტუაციაში. ოკუპირებულ განში ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების ჯგუფების სამუშაო შეხვედრა 23 მარტს გაიმართა. უმთავრესი საკითხი, რომელიც ქართულმა მხარემ დააყენა, 4 მარტს გამოხურში ქართული პოლიციის საგუშაგოზე განხორციელებული შეიარაღებული თავდასხმა იყო. ასევე საუბარი შეეხო ბოლო შეხვედრიდან დღემდე ქალში მომხდარ ინციდენტებს, ქართული მოსახლეობისთვის გადაადგილების შეზღუდვებსა და ქალში საკმაოდ დაძაბულ კრიმინოგენულ ვითარებას. შეხვედრას ესწრებოდა როგორც ქართული მხარე, ასევე ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია გაეროს გენერალური დენი სპეციალური წარმომადგენელი საქართველოში. შეხვედრაზე განხილული იყო რიგი მნიშვნელოვანი საკითხები, მათ შორის იყო უპირველეს ყოვლისა ბოლო პერიოდში აფხაზეთის ოკუპირებულ ტერიტორიაზე, კერძოდ გალის რაიონში განსაკუთრებით გაუარესებული კრიმინოგენული ვითარება. ასევე საკითხი იყო დასმული 4 მარტს განმუხურში საგუშაგოზე მომხდარი თავდასხმა, ამასთან დაკავშირებით აფხაზურმა მხარემ ინციდენტი დაადასტურა, მაგრამ მონაწილეობა კატეგორიულად უარყო. ასევე ჩვენი მხრიდან საკითხი დაისვა გაუჩინარებული თამარ რიგვავას, ქალბატონი თამარ რიგვავას თემასთან დაკავშირებით. ჩვენი ინფორმაციით ქალბატონი თამარი შესაძლებელია იყოს აფხაზეთის დე-ფაქტო ტერიტორიაზე, რაზეც ჩვენმა კოლეგებმა აფხაზური მხრიდან დაკვირდნენ დახმარება ამასთან დაკავშირებით. რამდენიმე დღეს წინ კი დე-ფაქტო აფხაზეთში საპარლამენტო არჩევნების მეორე ტური ჩატარდა. აფხაზ პრესის ინფორმაციით განმეორებითი კენჭისყრა 20 საარჩევნო ოლქში მოხდა. აოჩელთა დაბალი აქტივობის გამო კი სოხუმის პირველ ოლქში არჩევნები ჩატარებულად არ გამოცხადდა და იქ განმეორებითი კენჭისყრა 6 მაისს ჩატარდება. შეგახსენებთ, რომ 10 მარტს ოკუპირებულ აფხაზეთში დე-ფაქტო პარლამენტის არჩევნების პირველი ტური ჩატარდა. შედეგების მიხედვით 25 ოლქიდან გამარჯვებულები მხოლოდ 13 ოლქში გამოვლინდნენ. როგორც ცნობილია, აფხაზეთის ეგრეთწოდებულ პარლამენტში სულ 25 ადგილია, თუმცა 10 მარტს ჩატარებულმა არჩევნებმა მხოლოდ 13 დეპუტატი გამოავლინა. აფხაზეთის დე-ფაქტო პარლამენტი დაკომპლექტებულად გამოცხადდა. ეგრეთწოდებულ დე-ფაქტო არჩევნებზე ქართული მხარე კომენტარს არ აკეთებს. ლეგიტიმური ხელისუფლება აფხაზეთში მიმდინარე პროცესებს არ აღიარებს. მნიშვნელოვანი სიახლეებით იყო გამორჩეული გასული კვირა, როგორც ჩაიარა სამუშაო ატმოსფერო ქალაქში, რა მნიშვნელოვანი მოვლენებით გამოირჩეოდა ის და ვითი იყო საინტერესო კვირის მიმოხილვა ნახეთ ინფო-დაიჯესტის სიუჟეტში. სამეგრელო ზემოსვანეთის მხარეში პრეზიდენტის ერთწმუნებულმა USAID-ის მისიის ხელმძღვანელს კვირის პირველივე დღეს უმასპინძლა. გუბერნატორმა და სტეფან ჰეიკინმა ხელი მოაწერეს ზუგდიდისა და წალენჯიხის მუნიციპალიტეტებში განსახორციელებელი მცირე ზომის ინფრასტრუქტურული პროექტების მემორანდუმს. USAID-ის მისიის ხელმძღვანელმა ჟურნალისტებს განუცხადა, რომ პროექტის მიზანია ხელი შეუწყოს სიღარიბის შემცირებას და გააძლიეროს ხელისუფლების მონაწილეობა ადგილობრივი თემების საჭიროების დაკმაყოფილებაში. 84 თემი იქნება ჩართული საქართველოს მასშტაბით. პროექტი ემსახურება ეკონომიკის გაძლიერებას და აღორძინებას და რაც მთავარია, პროექტის მიზანია, რომ ამ საქმიანობაში აქტიურად იყოს ჩართული იზოლებით გადაადგილებული პირები, თვითონ თემი მთლიანად. მემორანდუმზე ხელმოწერის შემდეგ USAID-ის მისიის ხელმძღვანელი ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად სოფელ დიდინეთში გაემგზავრა, სადაც ადგილობრივ მოსახლეობასთან ერთად სოფლის პრიორიტეტები განიხილეს. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგებელმა ალექსანდრე ქობალიამ და სამეგრელო ზემოსვანეთის მხარეში პრეზიდენტის ერთწმუნებულმა შეხვედრაზე აღნიშნეს, რომ მემორანდუმის ფარგლებში მცირე ზომის ინფრასტრუქტურული პროექტები ზუგდიდის და წალენჯიხის მუნიციპალიტეტების 25 თემში განხორციელდება და თითოეული პროექტი შექმნის ახალ სამუშაო ადგილს, რაც ხელშეუწყობს ეკონომიკის განვითარებას. აღნიშნულ მუნიციპალიტეტებში შერჩეულია 25 თემი, სადაც მოხდება 25 თემის სოციალ-ეკონომიკური განვითარების პროგრამების შედგენა. გამომდინარე ამ გეგმიდან დაიწყება ინფრასტრუქტურული ყველა თემში გაკეთება თითო ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელიც თავისთავად ცხადია დაასაქმებს ადგილობრივ მოსახლეობას და პროექტების შერჩევა ხდება თვითონ თემის მიერ. ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა იყო, დაიწყო ფაქტიურად პროექტის განხორციელება. ჩვენ ძალთავართ კიდევ თანამშრომლობისათვის, აგრეთვე ვარცად პროექტის პრიორიტეტების შერჩევის შემდეგ, თუ საჭიროება მოითხოვს, თანადაფინანსება გაუწიოთ მუნიციპალიტეტის ბიუჯეტიდან.
Samagrus, Ozdot Mart Saprangetis, Akhlat Danishnuli, Elshistum Roda, Reno Sanisi Saprangetis Consultant, Ertatana Kleashi, Francoponist, Risadmi, Mitsum Honizibas Daestro, Els Adglobri, Helisuplebis, Almadglema, Samagrus, the Musuan Chimim Dire, Infrastructure Rulip Project, Bigatsnis, the Tanam Shumubis, Madlubaga Dauhades. Telem Harerum Vimkopis, Samagroshi, Francoponist, Rebisadmi, Mitsmul Saramose, Magram Rats, Oilazem Tower, Yatreshuan, Gavets, and Takim Dinare, Infrastructure, Sulebsta, Machamil Chobis, Periochi, Mudmuch. Მიმდინარე კვირას მოსახლეობას კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია მიეწოდა. ზუგდიდში შეპესე ჯიპი აუდიტის ფილიალი გაიხსნა. აუდიტორული კომპანიის მიზანია დაეხმაროს სამეურნეო სუბიექტებს დროულად და სწორად უზრუნველყონ ბუღალტრული აღრიცხვის საერთაშორისო სტანდარტებისა და საგადასახადო კანონზომიერების მოთხოვნები. Ვართ ერთ-ერთი წარმატებული აუდიტორული კომპანია საქართველოში. Შევდივართ ათეულში. Ასევე აწარმოებთ ალტერნატიულ აუდიტს. Განეკუთვნებით ა კატეგორიის ალტერნატიული აუდიტის კომპანიებს. Ჩვენი სურვილი იყო ის სერვისები და ის მომსახურება იგივე ხარისხით, რაცაც ჩვენ ვაწარმოებთ დედაქალაქში, შეგვეთავაზებინა რეგიონის მეწარმეებისთვის. Პლიუსი სხვა კომპანიებთან შედარებით ერთ-ერთი გარდა პროფესიონალიზმისა, გარდა გამოცდილებისა არის ის, რომ ჩვენ თავაზობთ ხელშეკრულებაში გვაქვს ისეთი პირობა, რაც ითვალისწინებს ჩვენ აუდიტარ პერიოდზე ფინანსურ გარანტიებს. Ანუ დარიცხული ჯარიმებს ანაზღაურებს ჩვენი კომპანია, ჩვენი რისკი დაზღვეული გვაქვს და ეს დაზღვევა გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ეს პირობები შევთავაზოთ ამჯერად უკვე სამეგრელოს რეგიონის ბიზნესმენებს. კომპანიის გამოცდილი პროფესიონალები მზად არიან წარმატებით წარმატონ თქვენი ბიზნეს საქმიანობა და გაგიწიოთ საქმიანი მხარდაჭერა აუდიტის საგადასახადო დაბეგვრის და მასთან დაკავშირებული მომსახურების სფეროში. Ჩვენი ორგანიზაცია არ არის მარტო აუდიტი ჩამტარებელი, არამედ მას აქვს იურიდიული მომსახურება, მას გააჩნია იურიდიული მომსახურების საშუალება და ასევე მას აქვს სასწავლო ცენტრი გახსნილი. Სასწავლო ცენტრში ბუნებრივია შეგვიძლია გადამზადება დამწყები ბუღალტრების, ასევე იურიდიული კომპანიის მეშვეობით შეგვიძლია ყველა დავაში მონაწილეობის მიღება. Და განსაკუთრებით მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ მეწარმე ბიზნესმენებისათვის იმით არის სასარგებლო ჩვენთან ურთიერთობა, რომ მათ ჰქონდათ დაცული თავიანთი ბიზნესი. Auditoruli კომპანიის წარმომადგენლები მხარდაჭერას და წარმატებულ ეკონომიკურ საქმიანობას გვერდებათ. Გუნდის მუშაობის პრინციპი პასუხისმგებლობა, კომპეტენტურობა და ეფექტურობა. Გასულ კვირას ქართული ჟურნალისტიკის დღე აღინიშნა. Ამ დღეს ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგეობამ ყველა ჟურნალისტი ერთად შეკრიბა. Ეს ის დღე იყო, როდესაც ჟურნალისტებმა საკუთარი საქმიანობა რამდენიმე საათით განზე გადადეს და ერთმანეთს სასიამოვნო საღამოს. Professor Professor Wonder and Ben Metritadre, Odishi Sainformatio Gupi, Miss Shanter Studia, she concretely misses it mevida. Journalist Masakutari, she says the Lobby vocal she messengers. Ozderti Martis, Odishi can sacutrable at Monsadeda, Sazogado Vistinasha, or Musicalurin and Ritzaska. Journalists, colleagues, and the public voices can score one to watch it and the Odishi Sazabadov or Watsevi Chiamco. Sasaulisk Cherode Siwarulis Simheri. Odishi Sahelit Arvadin, Tramden, Menomeri, Mimret, Izabida, Zaliank, Mako Pilivar, Mindarum, Vela, Ozda, Timarti, Osseti Lamazida, Sainteresso.
ადგილობრივი მედიის ყველა წარმომადგენელი ერთად ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგეობამ შეკრიბა. ქართული ჟურნალისტიკის დღეს უწყება ყოველწლიურად აღნიშნავს და ჟურნალისტებს საზეიმო განწყობას უქმნის. წელს პირველად ღონისძიებაში ჟურნალისტები სხვადასხვა ნამდვილ თავად ჩაერთვნენ. პროფესიულ დღესასწაულზე მედიის წარმომადგენლებმა საკუთარი შემოქმედება ერთმანეთს საჯაროდ პირველად გაუზიარეს. მადლობა უთხრა იმ ხალხს, ვინც დღეს ასეთი ლამაზი საღამო გვაჩუქა. ეს არ არის პირველი შემთხვევა ზუგდიდის გამგება. ჩვენ ყოველთვის რაღაც სურპრიზებს გვიკეთებს, ვახსოვართ. ეს ჩვენი შრომის დაფასებაა და ალბათ ის დაწეული შრომა, რასაც ჩვენ ვაკეთებ ჩვენი კუთხის სილამაზისთვის, ამ მშენებლობისათვის, ალბათ ამ სიყვარულში გამოიხატება. კიდევ ერთხელ ყველას ვილოცავ და ყველაზე კარგი სიუჟეტები ყოველთვის სამეგრელოდან ყოფილიყოს. პროფესიული დღე მედიას რეგიონის შემოქმედებითმა კოლექტივებმაც მიულოცეს. მუსიკალურ ქორეოგრაფიულმა ანსამბლმა ოდოია ხალხური სიმღერები ააშერა. შესრულდა ქორეოგრაფიული ნომრებიც. საღამოს დასასრულს კი ყველა ჟურნალის ღონისძიების ორგანიზატორებმა ტრადიციული სიმბოლური საჩუქრები გადასცეს. მოუწყვეთ შეხვედრა, ძალიან თბილი საღამო გამოვიდა, მიულოცეთ დღევანდელი დღე და უსურვეთ წარმატებები პირად და საზოგადოებრივ ცხოვრებაში. ქართული ჟურნალისტიკის დღე 1993 წლიდან აღინიშნება. იგი ერთობლივად საქართველოს ჟურნალისტთა ფედერაციამ და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტმა დააწესა. ოცი მარტიდან სტუდენტთა დასაქმების პროგრამა ამოქმედდა. პრეზიდენტის ინიციატივით ქვეყანაში 25,000 სტუდენტი სხვადასხვა რეგიონში დასახლდება. მიუხედავად იმისა, რომ განაცხადების შევსება 20 აპრილამდე იყო შესაძლებელი, ამ დროისთვის ყველა ადგილი შევსებულია. სტუდენტთა დასაქმების პროგრამის შესახებ სიუჟეტი ნახეთ ჩვენს ეფირში. სტუდენტთა საზაფხულო დასაქმების პროგრამა სამარჯობის რეგისტრაცია დასრულდა. მიუხედავად იმისა, რომ სტუდენტებს პროგრამაში დარეგისტრირებისთვის ერთთვიანი პერიოდი ჰქონდათ გამოყოფილი, ვაკანტური სამუშაო ადგილები თითქმის ერთ დღეში შეივსო. ინფო-დაიჯესტის გადამღება ჯგუფმა საზაფხულო დასაქმების თაობაზე შოთამისხა სახელობის ზუგდიდის სახელმწიფო უნივერსიტეტს მიაკითხა და პროექტის შესახებ დეტალური ინფორმაციაც გაიგო. სტუდენტებისთვის რეგისტრაცია მარტივი პროცედურა აღმოჩნდა. მუშაობის მსურველ სტუდენტებს შესაბამის გრაფაში მხოლოდ სახელის, გვარის, პირადი ნომრის, პირადი ელექტრონული ფოსტისა და საკონტაქტო ტელეფონის შეყვანა მოუწიათ. სპეციალურად აღნიშნული პროგრამისთვის შექმნილ ვებგვერდზე www.samerjobjize 20 მარტს რეგისტრაციის პირველივე დღეს უპრეცედენტოდ მაღალი აქტივობა დაფიქსირდა. 277,000 გვერდის სტუმარი და 124,000 უნიკალური ვიზიტორი. ყველა დარეგისტრირებულმა სტუდენტებმა უნიკალური კოდი და დამსაქმებლის მისამართი ელექტრონულ ფოსტაზე დღის ბოლოს მიიღო. ამავე ფოსტაში მითითებული იქნა იმ ბანკის ფილიალის მისამართი, სადაც სტუდენტები პლასტიკურ ბარათს აიღებენ. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მიერ შეთავაზებულ 25,000 სამუშაო ადგილზე 24,975 სტუდენტი დარეგისტრირდა. მათი აცმის სტუდენტთა კატეგორიას ეკუთვნის, რომელმაც ეს პროექტი დიდი ინტერესი დაიტაცა და რეგისტრაცია უნივერსიტეტშიც პირველმა გაიარა. ძალიან კარგია, ძალიან მიხარია სახელმწიფოს ეს პროგრამა, რომ ამოქმედება ზაფხულში და ორმაგად მიხარია, რომ მოვასწარი რეგისტრაცია და მოხდი 24,975 სტუდენტს შორის. მათია ჩუხუას არამარტო რეგისტრაციის გავლაში, არამედ დასაქმებაშიც გაუმართლა. 24,975 სტუდენტ შორის ის ერთ-ერთია, რომელსაც შოთამესხია სახელობის ზუგდიდის უნივერსიტეტი, როგორც დამსაქმებელი საზაფხულო სამსახურ შესთავაზებს. საზაფხულო დასაქმების პროგრამამ დიდი ინტერესი გამოიწვია სტუდენტებში. ჩაერთო ჩვენ უნივერსიტეტშიც და მე მოხარული ვარ, რომ დავსაქმდი შოთამესხიას ზუგდიდის სახელმწიფო უნივერსიტეტში, რის გამოც დიდ მადლობას ვუწევთ ჩვენს უნივერსიტეტს და სახელმწიფოს. პროექტს, რომელიც მიზნად ისახავს საქართველოს მთელ ტერიტორიაზე საფხულის არდადეგების პერიოდში სტუდენტთა დასაქმებას, სტუდენტებიც მიესალმებიან და განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მიერ გამოცხადებულ ამ ინიციატივას საჯაროდ იწონებენ. მიესალმებ სტუდენტთა საზაფხულო დასაქმების პროგრამას შოთამესხიას უნივერსიტეტის ბავშვებთან ერთად. ძალიან კარგი პროექტია და დიდ მადლობას ვუხდით განათლების სამინისტროს. პროექტის ფარგლებში 25,000 სტუდენტი დასაქმდება და მათი ხელფასი 500 ლარი იქნება. ყველა დარეგისტრირებული სტუდენტი 5 აპრილს უნდა გამოცხადდეს დამსაქმებელთან და გააფორმოს ხელშეკრულება. საქართველოს პრეზიდენტის მიერ ინიცირებული სტუდენტთა საზაფხულო დასაქმების პროგრამა სამარჯობის საქართველოს მთელ ტერიტორიაზე საფხულის არდადეგების პერიოდში 2012 წლის 20 ივლისს ამოქმედება და 20 აგვისტომდე გასტანს. რა არის ნებაყოფლობითი რეზერვი, რა განმარტებებს იძლევიან პარლამენტში, რა ამბობენ ოპოზიციაში და რამ გამოიწვია დაბნეულობა. ორად გაყოფილი ოპოზიცია და პასუხი მთავრობისგან ახალ სიუჟეტში.
2011 წლის ოქტომბერში თავდაცვის სამინისტრომ ნებაყოფლობითი რეზერვის შექმნის შესახებ განაცხადა. ოპოზიციის ნაწილი ეჭვობს, რომ ეს მიმართულება ხელისუფლებამ საკუთარი პოლიტიკური ინტერესების განსახორციელებლად ჩამოაყალიბა. მოლისების წევრი გიორგი როინიშვილი მიიჩნევს, რომ მსგავსი განცხადებებით ისინი ნებაყოფლობითი რეზერვის იდეის დაკნინებას ცდილობენ და ეჭვი რეზერვისტების სამთავრობო ინტერესებისათვის გამოყენების შესახებ საბრძოლს მოკლებულია. ნებაყოფლობითი რეზერვი გულისხმობს იმ ცნებას, რომ ადამიანებმა მთელ საქართველოს მასშტაბით თავისი სურვილიდან გამომდინარე უნდა გაიარონ ხანმოკლე თავის ვადებში სამხედრო მომზადება ელემენტარული, რომ შეისწავლონ ის უნარჩვევები, რაც ჭირდება სამხედრო მომზადებას და რეზერვს ამ შემთხვევაში, ზუსტად იმიტომ, რომ სიმშვიდე იყოს ქვეყანაში. ქრისტიან დემოკრატი ლევან ლუფხაძე ოპოზიციას მოუწოდებს მეტი სიფრთხილით მოეკიდონ მსგავსი მოსაზრებების გახმოვანებას. მისი თქმით, ამგვარი განცხადებები ისევ ხელისუფლების წისქვილზე ასხამს. პარლამენტის თავმჯდომარე რუსუდან ყევალიშვილი კი აცხადებს, რომ ოკუპირებულ ქვეყანაში მსგავსი სახის პროვოკაციული განცხადებები დაუშვებელია. ეხლა ამ საუბრის დაწყება ოპოზიციის მხრიდან ცოტა არასერიოზულია. ანუ გამოდის, რომ თუ მაში ხელისუფლება ამობდა, მე თუ წავედი, ომი დაიწყება და ამით ხელისუფლ ხალხს აშინებდა, რომ აი არ უნდა წავიდე. ეხლა გამოდის, რომ ოპოზიციის ერთი ნაწილი იძახის, რომ მე თუ ხელისუფლებაში მოვედი, ომი დაიწყება. და ბუნებრივია, ეს იმდენად არასწორი და არადეკვატურია საზოგადოებრივი განწყობების კუთხით, რომ პირიქით ეს აჩენს შიშს, რომ ხელისუფლების წასვლა მართლა შეიძლება გამოიწვიოს სამოქალაქო მიერ. ისეთ რეგიონში, როგორიც არის საქართველო და კავკასია, ძალიან დიდი საფრთხის მატარებელი განცხადებები, რომელსაც ყოველი ჩვენგანი განსაკუთრებით სიფრთხილით უნდა მოეკიდოს ამას, მით უმეტეს, რა თქმა უნდა, როდესაც საქართველოში არის საქართველოში ჯერ კიდევ არის ძალიან ბევრი ჩასაფრებული ადამიანი, რომელმაც შეიძლება ეს სიტუაცია ქვეყნის არაკეთილ მოსურნეთ გამოიყენოს. ნებაყოფლობითი რეზერვი ასაკობრივი ცენზით შეზღუდული არაა. მისი გავლის საშუალება კი ნებისმიერ მსურველს ეძლევა, რაც შორის პიროვნებებს, რომლებმაც უკვე გაიარეს აღნიშნული სამხედრო მომზადება. დასულ კვირას თბილისში ევროკავშირის აღმოსავლეთის პარტნიორობის ფორუმი გაიმართა. ეს იყო პირველი ეკონომიკური ფორუმი, რომელიც ურთიერთთანამშრომლობის პრინციპებს დაეყრდა. მაშინ მონაწილეობა როგორც სამთავრობო, ასევე არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებმა მიიღეს. სექტემბრის ედიციაში ევროკავშირის აღმოსავლეთ პარტნიორობის პირველი ეკონომიკური ფორუმი გაიმართა. ფორუმში ევროკავშირის წევრი და აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლები, არასამთავრობო ორგანიზაციები და ექსპერტები მონაწილეობდნენ. ჩვენ მივისწრაფეთ ევროკავშირისაკენ, ჩვენ მივისწრაფეთ იმ ღირებულებისაკენ, რომელიც იქ არის და ქვეყანაში ხდება კანონმდებლობის ჰარმონიზაცია, მიმართულებით კეთდება ყველაფერი, იმიტომ რომ მოხდეს სწრაფი დაახლოვება, საუბარია ესე იგი მალე უვიზო რეჟიმების შემოტანასთან დაკავშირებით. ამიტომ ასეთი ფორუმის აქ ჩატარება, თქო და ეს მნიშვნელოვანია ქვეყნის განვითარებისთვის. ფორუმი საქართველოს ვიცე-პრემიერ მინისტრმა გიორგი ბარამიძემ გახსნა. მან აღმოსავლეთ პარტნიორობის ფარგლებში თანამშრომლობის განვითარების პერსპექტივებზე და საქართველო-ევროკავშირის თანამშრომლობის აქტუალურ საკითხებზე ისაუბრა. გიორგი ბარამიძე საქართველოში მიმდინარე რეფორმებს შეხვდა, აღნიშნა, რომ წარმატებული რეფორმების გამოცდილებას საქართველო პარტნიორ ქვეყნებსაც გაუზიარებს. საქართველოს შეუძლია პარტნიორ ქვეყნებს გაუზიაროს გამოცდილება წარმატებული რეფორმების თაობაზე ისეთ სფეროებში, როგორიცაა კორუფციისა და ორგანიზებული დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლა, განათლება, ჯანდაცვა, საბაჟო და საგადასახადო სამსახურების რეფორმა, ინტეგრირებული საზღვის მართვა და სხვა. ქვეყნის დემოკრატიული განვითარების გზაზე მნიშვნელოვანი გამოცდა მიმდინარე წელს საპარლამენტო და მომავალი წლის საპრეზიდენტო არჩევნები. არჩევნების სამართლიანად ჩატარებას ემსახურება ბოლო დროს საარჩევნო კოდექსში განხორციელებული ცვლილებები, რომლებიც არჩევნებში მონაწილე ყველა სუბიექტისთვის თანაბარ უფლებებს უზრუნველყოფს. ევროკავშირის ელჩმა საქართველოში ფილიპ დიმიტროევმა კი განაცხადა, რომ დემოკრატიული არჩევნების ჩატარება საქართველოსთვის ყველაზე დიდი გამოწვევა. საქართველო, როდესაც მიისწრაფის ევროკავშირისაკენ, ჩემი აზრით მსგავსი სახის შეხვედრები ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან მსგავსი შეხვედრები ხელშეუწყობს სწრაფ ურთიერთთანამშრომლობას. ქვეშენ შეხვედრაზე ძალიან ბევრი აქტუალური თემა განვიხილეთ. საუბარი შეეხო ასევე მიმდინარე რეფორმებს და მიმოჩნია, რომ ეს რეფორმები საქართველომ ძალიან წარმატებულად გაიარა. ფორუმის ორგანიზატორი ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში საქართველოს სახელმწიფო მინისტრის აპარატი და პოლონეთის აღმოსავლეთის კვლევების ინსტიტუტია.
თვით რეგულირების ორგანოების რეგიონალურ ქსელის შეხვედრა გაიმართა თბილისის მერიოში, რომელსაც 6 ქვეყნის მედიის თვით რეგულირების ორგანოების წარმომადგენლობა დაესწრო. ქსელის პირველი შეხვედრა პოსტსაბჭოთა ქვეყნების მედიაში დისკრიმინაციის თემაში იყო, ასევე ყურადღება არჩევნების გაშუქების საკითხებზეც გამოიყენა. Თბილისის მერიოში 6 ქვეყნის მედიის თვით რეგულირების ორგანოების რეგიონული ქსელის შეხვედრა გაიმართა. პოსტსაბჭოთა ქვეყნების ჟურნალისტთა ეთიკის საბჭოებმა ქსელი გასულ წელს ჩამოაყალიბეს, რომელსაც ევროპის საბჭომაც მხარი დაუჭირა. საქართველოს ჟურნალისტთა ეთიკის გარდიის საბჭოს თავმჯდომარე ზვიად ქორიძის თქმით, პოსტსაბჭოთა ქვეყნებისთვის მედიაში დისკრიმინაციის თემა აქტუალურია. სწორედ ამიტომ ქსელის პირველი შეხვედრა აღნიშნულ საკითხს დაეთმო. დისკრიმინაცია ძალიან მწვავე თემა არის, ეს მხოლოდ საქართველოში არაც უხებს მედიას და საზოგადოებას, ეს ყველა ქვეყნისთვის დამახასიათებელი, განსაკუთრებით პოსტსაბჭოთა ქვეყნებისთვის, სადაც ჟურნალისტიკას თანამედროვე სტანდარტების დამკვიდრება ძალიან უჭირს. ერევნის პრესის კლუბის პრეზიდენტის ბორის ნავასარდიანის განცხადებით კი ქსელი არჩევნების გაშუქების თემასაც განიხილავს. Наш волнует в этот период это ყველაზე ძალიან ამ პერიოდში გვადარდებს ეთიკური ნორმები ინფორმაციის გაშუქებისა საარჩევნო კამპანიების დროს, რადგან ჩვენ ახლა ვიმყოფებით იმ პერიოდში, როდესაც ან დამთავრდა საარჩევნო კამპანიები როგორც რუსეთში, ან სომხეთში ახლა იწყება. მაგრამ იგი ორი წლის განმავლობაში არჩევნები ჩატარდება აზერბაიჯანში და საქართველოში. აზერბაიჯანი, გრუზია და სხვა ქვეყნები. შეხვედრაზე მოწვეული სტუმრების განცხადებით აქტიურობა და პრობლემულ საკითხებზე მუშაობა სასურველ შედეგამდე მიიყვანს. დღეისათვის საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა ამით დასრულებულია. ინფო-დაიჯესტი მომავალ კვირამდე კეთილი სურვილებით და მშვიდობებით ნახვამდის.